დაიწყეთ ჩვენ გეგმიური მზადება დღეიდან და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ თამაშისთვის უკვე ვიყოთ მზად. ბიჭებიც ისეთი მონდომებულები არიან, ძალიან მოხარული ვარ ესეთი განწყობა როა. ასე რომ მე მინდა გითხრათ თამამად, ჩვენ სეზონისთვის უკვე ვიქნებით საკმაოდ კარგად კარ კონდიციებზე, როგორც მზად იქნება გუნდი ფიზიკურად, ასევე ტექნიკურ, ტაქტიკურადაც და ფსიქოლოგიურადაც. რაც შეეხება ჩემსთავს, ისეთი ძალიან განათლებული სამწვრთნელო შტაბი შევკრიბეთ. ბიჭები, ლიცენზირებული ბიჭები არიან, თავის საქმეს ძალიან კარგად ცოდნეები და ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩემი სტაფიც, რომელიც დამეხმარება იმ იდეების განხორციელებაში, რა იდეებითაც მიაქმოვედი.